მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, წრიული ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. რამდენად შორს ან რამდენად ახლოს არის ბედნიერი დღეები თქვენი ცხოვრების გზაზე, თქვენი ცხოვრების გზაზე, თქვენი ბედის გზაზე, ასე ვთქვათ, მოდით. რამდენად შორს ან რამდენად ახლოს არის თქვენთან ბედნიერი დღეები. თქვენგან, უფრო სწორად, რამდენად შორს ან რამდენად ახლოს არის ბედნიერი დღეები თქვენგან. ნახოთ, აბა ვკითხოთ ტაროს. როგორ ხედავს თქვენკენ მომავალ დღეებს? როგორი დღეები იქნება ეს დღეები? ჯერ ვკითხოთ, თქვენ რას განიცდით ახლა, ხო? ეს ბედნიერი განცდებია, სიხარულის განცდებია თუ რა განცდებია? მოდით ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც გაჟღერდება ინფორმაცია აი ახლა. აი ამ ჩემი ულამაზესი ტაროდან. ნახოთ, როგორ ხედავთ. როგორ ხედავთ ახლა ტარო თქვენ, თქვენი განცდები. განცდებში ხართ მართლა. აბა ნახოთ ეს განცდები რასთან არის დაკავშირებული, ნახოთ. ჩიხური მდგომარეობა. დიახ, არ მოგესმათ, ჩიხური, ჩიხი, ხო იცით რაც არის ჩიხი? რო არ იცით, როგორ მოიქცეთ, ეძებთ გამოსავალს. აი ნახეთ, გაჩვენოთ თქვენი ფიქრები, თქვენი განცდები. თქვენი ფიქრები, თქვენი განცდები. თქვენი მდგომარეობა, შემოჯარული ხართ ირგვლივ, აი ესეთი არასასურველი ფიქრებით და ეძებთ გამოსავალს. მაგრამ აქ არის გამოსავალი. ეს დაკავშირებულია თქვენს ემოციებთან, ნახეთ, ემოციები, წყალი არის ემოციები. აი, აქ ჩანს ტუზის ხმალი და ეს არის ნიშანი იმისი, რომ რას თქვენ გეგონათ, რომ აი გაიმარჯვებდით, ბედნიერებას ნახავდით, სიხარულს ნახავდით. Ну, გარკვეულწილად რაღაცა ბედნიერება ნახეთ, მაგრამ ეხლა ფაქტის წინაშეთ გახართ. ემოციური გარკვევა. ნახოთ შემდეგ რა ხდება. ემოციური გარკვევა არის. თქვენ ამ სიტუაციასთან მიმართებაში, ნახოთ როგორ ხედავთ. თქვენ ამ სიტუაციასთან მიმართებაში როგორ ხედავთ? იმედი გაქვთ გადაწურული, აი ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. და იცით, მოიაზრება უკვე თითქოს წარსულში. ფიქრობთ, რომ ეს მორჩა აღარ დაბრუნდება და ასე შემდეგ. ნახოთ, როგორ გიტევთ აი ეს სიტუაცია თავისი ენერგეტიკით, თავისი სიძლიერით. მისი სიმწვავე მაინტერესებს, აბა რა დონეზეა. კონფლიქტური სიტუაცია. ნახეთ. კონფლიქტური სიტუაცია ამოვიდა, რომელიც ამასთან ერთად აი ესეა, ესე ამოვიდა მარჯვნივ. ძალიან ინტენსიური. ძლიერი, ძლიერად გიტევთ. რაღაცა ძლიერი ნეგატიური ენერგია მოდის აქედან, კონფლიქტური ენერგია. ნახოთ ახლა თქვენი მიდგომა აი ამ სიტუაციის მიმართ. თქვენი მიდგომა. ნახეთ. ეს უნდა ყოფილიყო ასე. ეს არის დაკიდებული კაცი ტაროში. თქვენ ამოხვედით აი ასე. ესე იგი, ეს რას ნიშნავს? სიტუაცია, რომელსაც ნანობთ, სინანული გაქვთ, თქვენს ნაბიჯებს აცნობიერებთ, გინდათ რაღაცა თითქოს დამნაშავედაც მიგაჩნიათ თქვენი თავი, გინდათ რომ ვიღაცას მოუბოდიშოთ, რაღაცნაირად მიხვიდეთ, აი ესეთნაირად გაუმხილოთ თქვენი აი ეს დარდი, რასაც ფიქრობთ და უთხრათ რომ აპატიე. აი რაღაც ესეთი სიტუაცია. ან თუ ეს არ არის, მაშინ გამოუვალი მდგომარეობა და უბრალოდ გამოსავალს ვერ ნახულობთ. ეს ისეთი სიტუაცია, ნახეთ, დაკიდებული კაცი, რომელიც ვერ მოძრაობს, ხო? მოძრაობას მოკლებულია ეს, აქტივობას მოკლებული ადამიანია. შემდეგ ვნახოთ გამოსავალი. გამოსავალი ყოველთვის არის.
სანამ ადამიანი ცოცხალია, სანამ ადამიანი ჯანმრთელად არის. ჯანმრთელობაც და სიცოცხლე ჩვენს ხელშია გარკვეულ წილად. ადამიანი ცოცხლობს, მაგრამ გააჩნია იმ სიცოცხლესაც. სიცოცხლე არ უნდა დაემსგავსოს არსებობას. უნდა იცხოვროთ და არ უნდა იარსებოთ. არსებობა ეს არის ჭამა, სმა, ძილი, მორჩა, მაგრამ ცხოვრება არის სხვა. რადიკალურად განსხვავდება არსებობისაგან. ცხოვრება არის ისეთი რაღაცა, რომ ყოველი დღე უნდა იყოს განსაკუთრებულად საინტერესო. დღის ბოლოს თქვენს თავს უნდა კითხოთ, აი დღეს მე ჩემი თავისთვის რა გავაკეთე, აი მნიშვნელოვანი რა გავაკეთე დღეს. რა გავაკეთე დღეს მნიშვნელოვანი. და აი ასე უნდა თავდებოდეს ყოველი დღე. თქვენს თავს უნდა ეკითხებოდეთ, დღეს მნიშვნელოვანი რა გავაკეთე, რა შევქმენი. აი ეს. ესე იგი, აქ სიტუაცია, თქვენი სიტუაცია ჩანს, აი ეს. როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, ამას რო ფიქრობთ, გამოსავალს ვერ ხედავთ და ეს არის დაკავშირებულია სასიყვარულო ურთიერთობასთან. აქ ამოდის ეს სასიყვარულო ურთიერთობა, რომელიც არის ამჯერად დასუსტებული. და საფრთხის ქვეშ რა იღა, დაშორების საფრთხია აქ ამ ურთიერთობაში. ვნახოთ, ვახსენეთ დაშორება და რამდენად არის პერსპექტივა დაშორების პერსპექტივა. ისეთ დაშორების პერსპექტივა არ არის, მაგრამ აი ენერგეტიკული მუხტის დავადნის პერსპექტივა კი არის. გესმით? ენერგეტიკული მუხტი, იქ ერთმანეთის მიმართ ტოლვა, აი ეს აღარ არის ისეთი, როგორც ადრე იყო. აქ მე მაინტერესებს კიდევ სიტუაცია, რომელშიც თქვენ ახლა იმყოფებით. რა მოგიტანათ? ეს ხო დღეს არიწყება, ხო? აი ჩვენ საუბრის დღეს ხომ არიწყება ეს სიტუაცია. ეს დაიწყო, განვითარდა და მოვიდა აქამდე. ვნახოთ აბა, დასაწყისი. დასაწყისი როგორ ხედავს აი ამ სიტუაციის დასაწყისს დარო. სიტუაციის დასაწყისი იყო ძალიან გულუფრყვილო, ძალიან მეამიტური, ძალიან წინ დაუხედავი ნაბიჯი. თქვენ კეთილო, მიმდობი ადამიანი ხართ. და თქვენი ნაბიჯები, რომელიც თქვენ გადადგით წარსულში და როცა დაიწყო ეს სიტუაცია, მოგიყვანათ აქამდე. აი ეს არის ის სანერვიულო, რაც მოგიტანათ აი ამ სიტუაციამ. ვნახოთ ახლა, რა ცოდნა შეგძინათ და რა გამოცდილება. ვნახოთ. რა ცოდნა და რა კეთით, ამით ავჩეხო, რომაც არ მაკმაყოფილებს. ძალიან არაადეკვატური არკანი ამოვიდა. საერთოდ არ შეესაბამებოდა სიტუაციას. ესე იგი, რა მოგიტანათ თქვენ ამ სიტუაციამ? რა მოგიტანათ თქვენ ამ სიტუაციამ? ნახოთ. რა მოგიტანათ? ეს როგორ არის? მოგიტანათ, კი ბატონო, გარკვეულწილად სიხარული. სიხარული ბედნიერება, მაგრამ ეს იყო დროებითი ბედნიერება. ზოგადად საერთოდ ბედნიერება დროებითია. სულ ბედნიერი მთელი ცხოვრება არავინ არ არის. მაგრამ იცით რა არის? აი ეს დღეები თქვენ ცხოვრებაში ჩაიწერება როგორც აი ბედნიერი პერიოდი. რაღაცა გაჩვენათ, აი ამ ურთიერთობა იყო თუ აი სიტუაცია რაღაც. გაიზარდეთ თითქოს ბედნიერი დღეები ნახეთ, ბედნიერი წუთები ნახეთ. თან კიდევ ისწავლეთ რაღაც დაინახეთ. გადაფასებას ახდენთ, უკვე დაგაფიქრათ ამ სიტუაციამ. და ეს თქვენ ცხოვრებაში ჩაიწერა როგორც აი რაღაც ისეთი მნიშვნელოვანი მონაკვეთი. მნიშვნელოვანი ეს იყო, ეს არის, ნუ ჩავთვალოთ მოდით ასე, რომ ეს არის სამყაროს გაკვეთილი. ნუ რაღაცა ესეთი. რომ რაღაცა განახათ, გაჩვენათ, გასწავლათ სამყარომ აი ამ მოვლენებით, აი ამ დღეებით. და ეხლა ვნახოთ ჩვენ რამდენად შორს ან რამდენად ახლოს არის ბედნიერი დღეები თქვენთან მიმართებაში. მოდით ესენი ავიღოთ და ისე შევეკითხოთ.
რამდენად შორს არის ან რამდენად ახლოს არის ბედნიერი დღეები თქვენთან მიმართებაში. რამდენად შორს არის ან რამდენად ახლოს არის თქვენთან მიმართებაში ბედნიერი დღეები. ბედნიერი დღეები. აი ნახეთ, ახლოს არის, მოიჩქარის ბედნიერი დღეები თქვენგან, როცა თქვენ კმაყოფილი იქნებით. ნახეთ, აი ასე გავასწორებ. თქვენ კმაყოფილება, მაგრამ კიდევ გინდათ, კიდევ მეტი გინდათ, მეტი გინდათ. ეს არის ზოგჯერ ქორწილის სუფრაც კი, ზოგჯერ. Ну, ეხლა თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს მოსაუდნელი ქორწილია, მაშინ იყოს ესე. მოიაზრება კი, როგორ არა, ქორწილის სუფრაც. აქ მოიაზრება კიდევ მატერიალურად კმაყოფილი ადამიანი. ხო, აი რაღაცა ესე. მაგრამ არა სულიერ დონეზე, გესმით? ეს უფრო არის მატერიალური კმაყოფილება. ფული. ფული, ცხოვრება, აი ცხოვრება, აი ფუფუნება და ასე შემდეგ. ქორწილი. სხვადასხვა ჩქარობს. ჩქარობს. მოიჩქარის ეს დღეები თქვენთვის. აი ნახეთ, ბედნიერება. არ დაგავიწყდეთ ეს ინფორმაცია. ბიჭი გეყოლებათ. ბიჭი, პირველი შვილი. მოდით, აი ასეთ ინფორმაციით დავასრულოთ ახლა ჩვენ ეს საუბარი. ესე იგი, თქვენი კმაყოფილება, ქორწილის სუფრა და ბიჭიც გამოჩნდა, გამრავლება, სიმრავლე ოჯახში. გამრავლდით, შემოკარგებოდა, იბედნიერეთ და იხარეთ. ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი საუბარი დასასრულს მივახოვდა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, გამრავლება, სიყვარული, ორმხრივი სიყვარული, ერთგულება, მშვიდობა თქვენს ოჯახებში. და ყველაფერი კარგი. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ არსებულ სიტუაციაში? დაიწყებთ თუ არა სამსახური, შეცვალოთ თუ არა სამსახური? წახვიდეთ თუ არა ქვეყნიდან ემიგრაციაში? რას მოგიტანთ ეს ემიგრაცია? დაწინაურება როგორ ჩანს სამსახურში და ასე შემდეგ. ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრაზე.